გამარჯობა, ეს ლიდერთა სკოლა, მე გიამა ისაშვილი გახლავართ. დღეს ციფრული ტექნოლოგიების ხანა, ამ ხანაში გვიწევს ოპერირება. Მაგრამ უკვე დღეს ჩვენ გადავდივართ ახალ ეტაპზე. Ამ ეტაპს ქვია ფსიქოტექნოლოგიების ხანა. Ანუ სტრატეგიული ორგანიზებულობის ხანა. Რას ნიშნავს ყოველივე ეს? Ცნობილი მეცნიერული კვლევაა, რომ საშუალო ადამიანი დაახლოებით 2%-ამდე იყენებს თავის შესაძლებლობებს, ხოლო დანარჩენი გამოუყენებელი რჩება. აი ამ ახალ ეპოქაში მთავარი ამოცანა მეცნიერების და საზოგადოების იქნება, რაც შეიძლება მეტი ადამიანის ამოუწარავი შესაძლებლობებისა იქნეს გამოყენებული. აი ამ პირობებში მაკენზის გლობალურმა ინსტიტუტმა, The Mackenzie's Global Institute is რომელიც ამკვიდრებს სტანდარტს სოფლიო მენეჯმენტის სფეროში, გლობალური ეკონომიკის სფეროში. Ამ ავტორიტეტულმა ორგანიზაციამ ჩაატარა კვლევა იმაზე, თუ როგორი ჩვევები, როგორი ტიპის პროფესიონალი იქნება ყველაზე მოთხოვნადი თანამედროვე პირობებში. Და აღმოჩნდა, რომ ყველაზე მთავარია კრიტიკული აზროვნების უნარი. Problemis gadaqvetis unari, komunikatsiis unari, iniciativis sada tsinamzgolobis gamovlenis unari, tavari amotsanis dasakhvisa da amotsanis irgliv gundis tsadzgolisa da dakhvetsisa da zrdis unari. Unari kaosidan organizebulobis, kaosidan tsesrigis migebisa. Es aris is tvisebebi რომლებიც ჰაერივით დასჭირდება ჩვენს ახალგაზრდობას იმისათვის, რომ ქონდეს ზუსტი ამონიცია თანამედროვე ომში გამარჯვებისათვის. ეს არის მთავარი ამოცანა თანამედროვე განათლების სისტემისა. არიან კი ორგანიზაციები, სოფლიო ცენტრები, რომლებიც ამ მიმართულებით ამზადებენ გამორჩეულ ახალგაზრდებს და პროფესიონალებს. დიახ, არიან. ვინ არიან ესენი? ჰარვარდის უნივერსიტეტი, სტენფორდი, Google, Apple, General Electric და ჩვენი ლიდერთა სკოლა. დიახ, ჩვენი ლიდერთა სკოლა. ამ უნიკალურ პროგრამას, სტრატეგიული ორგანიზებულობის პროგრამას სამი ამოცანა აქვს. პირველი, მოამზადოს მოზარდები, სტუდენტები, მომავალი პროფესიონალები და ტოპ მენეჯერები. ჩვენი ლიდერთა სკოლის ამოცანაა მოახდინოს მსმენელების შიდა სამყაროს ამოცნობა, მათი ძლიერი მხარის გამოვლინება და ამ ძლიერ მხარეზე მათ კონკურენტულ უპირატესობაზე დაფუძნებული გეგმა მოქმედებისა შეადგინოს. და არა მარტო გეგმა, არამედ ჩამოაყალიბოს მთავარი ამოცანის აღსრულების პროცესი და ამაში დააოსტატოს, ამაში დახვეწოს თითოეული ჩვენი სტუდენტი. Strategiuli organizebuloba uzrunilqobs iset kmedebebs chvevebs ganqobebs romlebits uzrunilqopen shedeks ara ertkhel shemtkhovit aramet mudmivat da sheugtsevlat es ari chveni skolis ganmasxvavebeli tviseba konkurentuli upiratesoba soret imashi gakhlavt rom moakhdinos imkmedebebis danergva ინსტიტუციონალიზაცია, რომელიც განაპირობებს შედეგს, გამარჯვებას, მიღწევას. ლიდერთა სკოლა უზრუნველყოფს ჩვენი სტუდენტების ამ ახალ ეპოქაში ყველაზე ეფექტური ქმედების სტრატეგიის ჩამოყალიბებას შემდეგი მიმართულებით. პირველი, კარიერული განვითარება, მეორე, პიროვნული განვითარება, მესამე, ეფექტური ურთიერთობების შექმნა, დახვეწა, კულტივირება. ეს სამი მიმართულება განიხილება შემდეგ ჭრილში. ჩვენი მთავარი ამოცანა ჩვენი თითოეული მონაწილის ძლიერი მხარის აღმოჩენა და მისი ყოველდღიური ქმედების სტრატეგიის აგება ზუსტად ამ ძლიერ მხარეზე. ანუ ჩვენ აღმოვაჩენთ რა არის მისი შთაგონების წყარო, რა არის ის საკეთებელი, რაც მას შთააგონებს, აღანთებს, რაც იწვევს მის ყველაზე მაღალ ენთუზიაზმს. ეს ერთი. მეორე, რა არის მისი ყველაზე ძლიერი მხარე, რაშია ყველაზე მაგარი და მესამე, რაზეა მოთხოვნილება. აი ამ ძლიერი მხარის, ამ შთაგონების მოთხოვნილება რა სფეროში დაიღრება, რა სფეროში დაიხარჯება. ამ სამი წრის კვეთა არის ის ადგილი, სადაც თითეული
ჩვენი სტუდენტი იქნება ყველაზე ეფექტური, ყველაზე პროდუქტიული. Და ზუსტად ამაზე გავამახვილებთ თითოეული ჩვენთაგანის, თითოეული ჩვენი სტუდენტის ყურადღებას და დაოსტატებას. Ამას ეძღვნება ჩვენი ლიდერთა სკოლა. Ბედნიერი ის, ვინც ამ ამუნიციას ფლობს.